სამა ვოლკოზე 8 წელს ვსწავლობ ფუჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ჭადრაკი, სერბილი და თამაში. მე ყველაზე მეტად მეყვარ ჭადრაკის თამაში. სკოლაში გვაქვს ჭადრაკის კონკურსი. მე მეყვარ თეთრები თამაში, რადგან თეთრები პირველი წევრი. ჩემი საყვარელი ფიგურაა პაიკი. ხშირად ვაგებ, იმიტომ რომ ამ სკოლაში ახალი განმასვლელი ვარ. ჩემ თავს რომ მე თამაშო თეთრებით მოვიგებ. საწუხაროდ სახლში ჭადრაკი არ მაქვს, მაგრამ მინდა მქონდეს. კიდე მინდა მქონდეს ჰავერბორდი. ეს არის ჩემი ბავშვობის ხსნება. ჩემ მოცნება იყო რომ ჰავერბორდი და ჭადრაკი მქონოდა. ძალიან მიყვარს საჩოქრებს რომ ჩუქნიან, მაგრამ იშვიათად მიჩუქნიან, ხშირად არ მიჩუქნიან. სამაგიეროდ თოვლის ბავშვს სულ მოაქვს საჩუქრები. ბოლოს მაჩუქა სათამაშო მანქანა და ტელეფონი. პოლიციის მანქანა არის. და ეს დადის უბრალოდ და ერთი რაღაც ლიფტი არის და ხელოვნური. მე რო გავიზები, მინდა გამოვიდე მოჩხუბარი და მოვპენარ. იმიტომ რომ ჩხუბით სასებელი ძალიან მიყვარს. მინდა მოხიოთ ჩხუბო, მაგრამ არ ჩხუბ. რამის თუ არ თამაშავენ, ისე არ ჩხუბ. ჩხუბში იმიტომ არ შევდივარ, რომ ჩხუბში რო დამარტყან სისხლი წავალია. მაგრამ მაჩიო. კიდევ შემძლეა სწრაფად სერბილი და სკოლაში ყველა სწრაფი ვარ. რო მევდივართ მარშრუტები, რადგან ან ეს ფეხბურთზე შევდივარ და ეს სტადიონზე შევდივარ და კვეჭებით. ფეხბურთი ძალიან მიყვარს, მაგრამ პასებს არ მაძლევს. მომდროს მინდა მაგრამ ეჩხუბო, ვინც პასს არ მაძლევს. კაპიტანი ვინცა ის რაღაც, ანუ ისეც აყენებს კარებში, რომ ანუ შურგულებს ტანი. და ვაგებს. ფეხბურთში მე ვთამაშობ დაცვაში. ჩემ საყვარელი ფეხბურთელია ლევანის საყვარელი გუნდია რეალ. ფორმა ჯერ არ მაქვს, მაგრამ ეს ფორმა მალე მექნება. ჩემ სკოლა იმიტომ უწევს, რომ დავალებებს მაწერიებენ იქ. ჩემ კლასში ყველა ცელკია აჩიკო ბახარაძე. ყველაზე ჭკვიანია ელენე ანთაძე. ყველაზე მხერული არ ვიცი ვინა. ყველაზე კეთილია ანდრია ღაიშვილი. ყველაზე ლამაზია ნინო ქავთარაძე. მე ვარ ყველაზე მხიარული და ყველაზე ჭკვიანი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია არ ვიცი რომელი. პატარობაში მინდა გამოსულიყავი პოლიცია. აზიატო შეიცვალე არ ვიცი. საყვარელი ამყავს, მაგრამ ბახში მყავდა. მე ის სხვა სკოლაში გადავიდა და მე სხვა სკოლაში და ასე გადავწელით ერთმანეთს. ჩემი ასე ცოლს მოუყან, როდესაც ვიქნები 20-ში. ჩემ შვილებს დავარქმევ ანას და გიორგის. ჩემ სოლს დავარქმევ ანასასიას. ახლა მინდა ვიყო 17 წლის. იმიტომ რომ ვეკედი ცეცფერის მესედეს. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ორი ძმა, ჩემი და დედა და мама, ბებია და ბაბუა. ბანკო არის საქმიანი და მშრომელი. ბევრი საქმეობს და ჩემთან თამაშს ვერ ასრებს. არ დამინდა რომ მე მეთამაშოს. მაგალითად ერთად ვითამაშებდი ჭადრაკს, გასტრომანას, ტახოტომანას და კაშრომანას. იგი არის ფილმი, მაგრამ სულცივა. ძალიან უყვარვარ და სულ მიფერვა. სახს უფრო ბევალაგებს და საჭმელებს უფრო დედააკეთებს. ჩემი საყვარელი საჭმელი აჭამურა ხატავა. სკოლის საჭმელები და მურში. მე ვარ ჭკვიანი, მშრომელი და მხიარული ბიჭი. კითხვა თან მეყვარს თან მეზერება. ჯერ გამოჩეული წიგნი არ მაქვს. ასევე მეყვარს ფილმების ყურება. მაგრამ ტელევიზორში რა ფილმებიც არის, ის ტელეფონში ანუ რა გასხვავებული ფილმებია. ტელეფონში და ბლოკის, თარჩილატო და ბლოკის. დედის ნორჯახი მქონდა ჩემ თავს უჩინარს გავხდიდი. და გავხუბნებოდი ყველას. სამოგზაუროდ სიამოვნები წავედოდი ინგლისში. ბევრი ფული რომ მქონდეს, მათხოვრებს 1 მილიონს მოცევი. ჩემთვის ვიყიდი მერსედეს და სახს. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. რამდენი წლისაა თოვლის ბაბუა? ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 58 წლის. თოვლის ბებია 56. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რატომ მოყვარს საქართველო? მე მაგალითად საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ საქართველოში არიან მშრომელი და პასუხისმგებლიანი ადამიანები. ბედნიერება არის ადამიანის თავისუფლება და ადამიანის ოცნების აღდგენა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.